გისოსებს მიღმა საქართველოა ლალი მოროშკინას ახალი რომანის პრეზენტაცია ორიგინალური ფორმით. ორთაჭალის ციხეებიდან დაწყებული მსვლელობა ქართლის დედასთან დასრულდა. პატიმრის ფორმებში გამოწყობილმა მსვლელობის მონაწილეებმა ქართლის დედის მონუმენტთან შავი, პური და წყალი მიიტანეს. მოროშკინას რიგით მეოთხე რომანი რეალურ ფაქტებზეა დაფუძნებული და რეალური გმირების ისტორიებს მოგვითხრობს. ჩავედი ბოჰემიის მხარეში, ვნახე ის ადგილი, სადაც იშვა. ძალიან ცუდი რამე სატანის ბიბლია და მთავარი მესეჯი არის, როდესაც უკეთურება, უბედურება და უსამართლობა ტრიალებს, მაშინ ზეობს ეშმაკი. და ზუსტად პარალელი მომყავს დღევანდელ საქართველოსთან, სადაც ასე მგონია, თუნდაც სასჯელ აღსრულებითში იწერება სატანის ბიბლია. ეს არის საქართველოს უკანასკნელი ათწლეულების მხატვრული ქრონიკა და თქვენ იქ ნახავთ ისეთ ამბებსაც, რომლებიც ჩვენ გადაგხვდა მას შემდეგ, რაც საქართველო გახდა დამოუკიდებელი ქვეყანა.